Ήταν τα καυσιρεβίτ, αμασουλεύερ χελισσουπλεύης κουλτούρης αμνίστος, εκτατατσουής εγκέντος πόζιτσια, άρμη μαχνία σωράτ, ρωτσάτ μούτ με διένβαρς σας αμακλός Μολοντίνσι, εγώ και ενίσα ζωγαντουέβα, ας ενάτσκαρεβάτ, να ουτσπατεβάτ, λάμις παρτιζανούλατ, μιλεβούλη ίκνα κατατσουέτηλεβα, τα μουτσμεβούλη ήχο, ეროვნული მუზეუმი, თურმე მცდარად, როგორც მოლოდინი ჰქონდა და ეროვნული მუზეუმის სპეციალურ განცხადებაში ძალიან ხაზგასმით აღნიშნული, რომ მათ არ მიუციათ დასტური და თანხმობა პირიქით ეწინააღმდეგებოდნენ ამ გადაწყვეტილებას და რეალიზებას. მისი კოდერძი ნარიმანიშვილი არის რესპუბლიკური პარტიის წევრი, ეს არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის არქეოლოგი და სპეციალისტების მხრიდან ყველაზე ხშირად პრესასთან მას აქვს ურთიერთობა, არქეოლოგებს გულისხმობ. ძალიან სოლიდური არის ის არგუმენტები, რასაც აჟღერებს ხოლმე კალბატონი სოპო კილასონია და ჩვენ პარტიაც და საპარლამენტო ფრაქციაც ვართ იმის მოლოდინში, რომ მივიღებთ პასუხებს კულტურის სამინისტროს მხრიდან, რატომ მოხდა ასე ნაუცხადებად და ნაჩქარევად ამ გადაწყვეტილების მიღება. არის თუ არა შესაძლებლობა ამ გაფუჭებულ საქმეზე რაღაც ნაწილი მაინც გადარჩეს და ძეგლის დაკონსერვების შესაძლებლობა იყოს, არქეოლოგები ახლა მაინც მიუშვან იქ, ამას ითხოვს გოდერძი ნარიმანიშვილი და მე მთლიანად სოლიდარული ვარ მისი და მისი კოლეგა სპეციალისტების მიმართ.